მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება კარტი და შეიძლება ტაროც სავახმარო. ტაროც სავახმარო. და საუბრობთ რაზე? როდის დამთავრდება? აი ეს დამღლელი სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით. შეიძლება სხვადასხვანაირი სხვადასხვანაირი შეგრძნება იყოს, შეიძლება ეს იყოს გაურკვევლობა სიყვარულში, გაურკვევლობა ფინანსებში, გაურკვევლობა სამსახურის ძიებაში, გაურკვევლობა საბუთის შოვნაში, თუ რა ქვია, საბუთის დამზადებაში, გაურკვევლობა საზღვარგარეთ გამგზავრებაში და გაურკვევლობა საკუთარ თავში. ესეც არის, ხო? ესეც არის. მოდით ნახოთ, როდის დამთავრდება, როდის დასრულდება ეს გაურკვევლობა. ეს დამღლელი გაურკვევლობა როდის დასრულდება? კარტი იმიტომ ავირჩიე ამ თემაზე სასაუბროთ, რომ კარტი უფრო მრავალმნიშვნელოვანია. კარტს აქვს თავისი სიმბოლოებიც, თავისი მნიშვნელობაც და კარტის ინფორმაციასაც ითავსებს. ანუ თვითონ ეს მასტები იგივეა, მაგრამ კიდევ არის რაღაც დამატებითი, რაც აქვს კარტს და რაც არ აქვს ტაროს. ესე იგი, გაურკვეველი მდგომარეობა როდის დასრულდება? როდის გამოხვალთ ამ გაურკვეველი მდგომარეობიდან, ამ დამღლელი მოლოდინიდან, მოლოდინის რეჟიმიდან? როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ? სამი კარტი ამოვიღოთ პირველ რიგში. სამი კარტი, როგორ ხედავთ თქვენ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ საკუთარი თავი აი ამ ინფორმაციაში. როგორ ხედავთ თქვენ? ამოვიდა ორი კარტი. რაღაცა ჩქარობს, რაღაცა ინფორმაცია ჩქარობს, რაღაცა უნდა რომ მოგაწოდოთ, კარტს უნდა რომ რაღაცა ინფორმაცია მოგაწოდოთ. თქვენ ეხლა როგორ ჩანხართ? თქვენი გაურკვეველი მდგომარეობა ამოვიდა, დიახ. ხუთიანის ყვავების ხუთიანი ამოვიდა. ყვავების ხუთიანი, ეს არის ნერვიულობა და ამ ნერვიულობასთან ერთად ენერგიის კარგვა. აგრეთვე ორიანის ჯვარი, ჯვრების ორიანი ამოვიდა. ჯვრების ორიანი შეიძლება ორი მნიშვნელობით განვიხილოთ. ერთი, ორი ადამიანის ურთიერთობა და მეორე, ფინანსური გარიგება, ფინანსური კეთილდღეობის ამბავი, მოგვარება და მოწესრიგება, რაღაცა ესეთი. და აგრეთვე აქ ამოვიდა კაროლის მონეტები, მონეტების კაროლი, მონეტების მეფე. ეს არის სერიოზული მამაკაცი, რომელიც არის, იცით როგორი, აი ესეც შეიძლება ორი მნიშვნელობით განვიხილოთ. ეს არის მამაკაცი, რომელიც არის მეოჯახე, სხვა არავინ არ არსებობს მისთვის, სერიოზული და მეორე მნიშვნელობა. ეს არის უბრალოდ ფინანსურად ძლიერი ადამიანი და შეიძლება იყოს რაღაცა საკანონმდებლო ორგანოც, რომელთანაც თქვენ ვერ გაგიწყვიათ. აი ეს რაღაცა გარიგება, მორიგება, რაღაცა ვერა და ვერ დამყარებულა, რაღაც ესეც შეიძლება. აგრეთვე შეიძლება ეს იყოს კიდევ გამგზავრება საზღვარგარეთ. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი პირველი არკანი, რომელიც აი ესეთი ამოვიდა, მონეტების მეფე. პირველი არკანი. ათიანის თასები. ათიანის თასები. კმაყოფილება ჩანს, მატერიალური კმაყოფილება. აბა ვნახოთ, რაღაცა იმალება აქ. ხუთიანის მონეტები. ნახეთ, იყო მატერიალური კმაყოფილება, მაგრამ გაჩნდა ეჭვები და ასე ვთქვათ, თქვენი ფინანსური მდგომარეობა რაღაც ესეთ სასწორზე დევს დღეს. სასწორზე რაღაცა გაურკვევლობა, იმიტომ რომ აქ ჩანს იუსტიცია, აქ ჩანს ადვოკატი, აქ ჩანს იურიდიული საკითხები. აი ეს ხუთიანის მონეტები, იურიდიული საკითხები, რომელიც ამოვიდა აი ამ მატერიალურ საკითხებთან დაკავშირებით.
რაც შეეხება ამ ენერგიების გარღვევას, აბა ვნახოთ ეს ენერგიების გარღვევა და ნერვიულობა რასთან დაკავშირებით არის? რასთან დაკავშირებით არის? და აი სამიანის კვერთხები. ეს არის წარმატებასთან დაკავშირებით, უფრო სწორად წარუმატებლობასთან დაკავშირებით. სამიანის ჯვარია. ეს რომ ასე ყოფილიყო, იქნებოდა წარმატება, მაგრამ არის ასე. ორი ჯვარი არის ქვემოთ დაპირავებული და ერთი არის მხოლოდ სწორ პოზიციაში. ანუ ესე იგი, თქვენი ნერვიულობა, თქვენი ფიქრები ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსური გარღვევა, ну რაღაცა ესეთი. ნახოთ კიდევ აი აქ ფინანსურ გარღვევასთან დაკავშირებით რა ჩანს. ოხო. ნერვიულობა ამასთან დაკავშირებით, ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. ცხრიანის კვერთხები გინდათ რომ მოწესრიგდეს, მოგვარდეს აი სიტუაცია, რომ იყვნენ აი თავი გაქვთ ადგიებული ამ საკითხთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? სიტუაცია და ამ სიტუაციის დალაგების და მოწესრიგების პერსპექტივები რამდენად არის, ხო? და ტარო როგორ ხედავს ამას? ჯერჯერობით ჩანს ესეთი სიტუაცია, რასაც ვკითხულობ, რომ ვერ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან და დასალაგებელია ეს რაღაცა ამბები. ფინანსური, სამსახურის ამბები, კარიერული ამბები. ეხლა ვნახოთ აი ეს მესამე არკანი, ეს არის კვერთხების ორიანი, ანუ ჯვრის ორიანი. ჯვრის ორიანი ერთის მხრივ შეიძლება იყოს გარიგება, რაღაცა საქმიანი გარიგება ორ ადამიანს შორის. და ვნახოთ აბა ეს გარიგება როგორ ჩანს პერსპექტივაში. ფრთხილად იყავით შემოკარგო, ან შეიძლება უკვე მოგიტანათ ამან კრახი. აი ამ გარიგებამ. ეს არის ყვავების სამიანი, ყვავების სამიანი, ეს არის ძალიან ისეთი დარდი, ეს არის კრახი, ეს არის გაკოტრება, ну რაღაცა ესეთი. თუ თქვენ უკვე მიიღეთ ეს ცხოვრებისეული გამოცდილება, მაშინ ჩათვალეთ, რომ უკვე წარსულშია. მაგრამ თუ არა, მაშინ ფრთხილად იყავით. ფრთხილად იყავით თქვენს ბიზნესში, თქვენს კარიერასთან დაკავშირებით არ მოხდეს ასეთი რაღაცა. იმიტომ რომ დიდმა ფულმა იცის დიდი თაღლითების ასე ვთქვათ, მოზიდვა, იზიდავს დიდ თაღლითებს. დიდი ფული. აბა ნახოთ ერთი გამოსვლა ეხლა ამ სიტუაციიდან, ჩვენ ხო ამაზე ვსაუბრობთ, გამოსვლა ამ სიტუაციიდან ნახოთ. გამოსვლა ამ სიტუაციიდან. გამოსვლა, ტუზის კვერთხები ჩანს, თქვენი სურვილია, თქვენი დიდი სურვილია, რომ აი ამ ფინანსებთან, კარტში ჯვარი არის ფული. და ტაროში ტუზის ჯვარი არის კვერთხები, ტუზის კვერთხები და ეს არის სურვილის ასრულება. მოდით ახლა დავიხმარმე ტაროს. ბოლზაბოლს რომელია ეს ტუზის ჯვარი ფინანსებს მიჩვენებს თუ სურვილის ასრულებას? ახლა შევეკითხები ტაროს. ეს არის შეურიგებელი წინააღმდეგობა, ორი მხარე, რომელიც თავისას ამტკიცებენ, ორივე მხარე. რაღაც შეიძლება იურიდიული საკითხების, იურისტის ჩარევა დაგჭირდეთ. იურისტის, რაღაცა ორი მხარის მორიგებასთან არის, მორიგებაზია საუბარი, ის ჩანს. ის თავისას ამბობს, თქვენ თქვენსაც ამბობთ, მაგრამ ეს ისეთი ის არ არის ახლა, რომ არ მორიგდეთ. დიალოგის გზით ყველაფერი, ასე ვთქვათ, მოწესრიგდება. დიალოგი ცივილიზებული გზით. ვნახოთ აბა აი აქ ფინანსების საკითხი რო ჩანს და ენერგიების გარღვევა აქ რო ჩანხართ თქვენ, აი თქვენი ფიქრები ჩანს, როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან. ნერვიულობა, სერიოზული ნერვიულობა. რაც შეეხება აი აქ თქვენ, სადაც იურისტის ჩარევა გჭირდებათ. ნახოთ აბა აქ. აქ თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული, ტრიუმფალური სვლა. იმ თქვენი იურისტის დახმარებით, ადვოკატის დახმარებით თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. ესე იგი, ნახეთ, რაზედაც ჩვენ ვსაუბრობთ. უკვე როგორც აი აიკინცა ახლა ეს ინფორმაცია და დავალაკოთ ახლა აქ რა მივიღეთ ჩვენ. ჩვენ მივიღეთ ის, რომ თქვენ გამოსცადეთ უკვე აი ეს რაღაცა კრახი. ვინც გამოსცადეთ, მათვის არის ეს პასუხი.
რომ აი თქვენი ტრიუმფალური სვლა ჩანს და ვისაც ჯერ არ გამოგიცდია თქვენი ყავით ფრთხილად ხო შეიძლება რომ აი ცინოთ თავიდან აი ასეთი გაუგებრობა ფინანსებთან დაკავშირებით რომ არ დაგჭირდეთ აი ეს ნერვიულობა და ეს თელი ამბავი. როცა ფულთან გაქვთ საქმე შემოკარგებული უნდა იყოს ძალიან ფხიზლად და დაიმახსოვრეთ ერთი როგორც აქსიომა დიდი ფული იზიდავს დიდ თაღლითებს და ამიტომ ყოველი ადამიანი უნდა გაიშიფროს ყველანაირად ვინც დააპირებს აი ამ თქვენს ბიზნესში შემოსვლას, ანუ შემოძრომას, ხო? შეიძლება შემოძრომას სულაც არ ფიქრობს, შემოსვლას ფიქრობს, მაგრამ მაინც უნდა გადაიხედოს ამ ადამიანის საქმე, მისი პიროვნება, უნდა გაიკითხოთ ვინ არის, რა არის, გაესაუბროთ აუცილებლად. რომ აიცინო თავიდან ყოველგვარი აი ასეთი გაუგებრობა რაც ახლა გამოჩნდა აი აქ. მოკლედ ჩანს თქვენი ტრიუმფალური სვლა ყველამ გაუგებრობას დააღწევთ თავს მშვიდობიანად ვიღაცების დახმარებით. აქ ერთ-ერთი დამხმარე არის ადვოკატი, იურისტი და ნუ სამშვიდობოს გამოხვალთ. მაგრამ ფინანსური დანაკარგი მაინც იქნება. ბევრი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც იქნება. ესეც რომ არ იყოს, ამიტომ კიდევ გეუბნებით, კიდევ გაფრთხილებთ, გაითვალისწინეთ, რომ უნდა იყოს ფრთხილად. ვინ იქნება თქვენი კომპანიონი, თქვენი თანამშრომელი, თქვენი გვერდზე, გვერდში მდგომი, რამდენადაც დიდი ფული იზიდავს დიდ ბევრ თაღლითებს და თაღლით ადამიანებს. აი ეს მინდოდა მეთქვა, როგორც გამაფრთხილებელი ინფორმაცია. და ჩვენ ვისაუბრეთ ესე იგი ასეთ თემაზე, გამოუვალი სიტუაცია, რომელიც არ გასვენებთ და ნუ უფრო წინა პლანზე წამოიწია ფინანსური მდგომარეობა. ფინანსური მდგომარეობა, ეხლა კიდე შეიძლება და გაგრძელება დაუშვათ პირად საკითხებზედაც მესაუბრა იმაზედაც ამაზედაც, მაგრამ საკმაოდ ვისაუბრე და ცოტა რეკოს დავიღალე და აი რომანტიკულ ურთიერთობაზე და გამოუვალ სიტუაციაზე სხვა დროს ჩაგიწერთ ვიდეოს. მომწერეთ თქვენი შეკითხვები. თქვენი შეკითხვები მე მეხმარება, იცით, თემატიკის შერჩევაში. მე გადავხედავ უმრავლესობაში რომელი შეკითხვაც ჭარბობს და იმ შეკითხვაზე ჩაგიწერთ ვიდეოს. აი ასე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქით მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიკი უნიშნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ, რის გარეშეც წარმოუდგენელია უბრალოდ ცხოვრება. ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.